არასამთავრობო ორგანიზაცია სიქას ხელშეწყობით ქვემო ქართლში განხორციელებული სამოქალაქო განათლებისა და გამზადების პროგრამის შემაჯამებელი ღონისძიება გაიმართა. პროგრამის ფარგლებში ჩატარებული აქტივობები მიზნად სასკოლო პროცესში სამოქალაქო განათლების ხარისხის გაზრდას ისახავს. პროგრამა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მხარდაჭერითა და ამერიკული ორგანიზაცია PH International-ის მხარდაჭერით ჩატარდა. 4 წლის განმავლობაში ქვემო ქართლის 81 საჯარო სკოლაში შეიქმნა სასკოლო სამოქალაქო კლუბი და ეს კლუბები გეგმავდნენ და ახორციელებდნენ სხვადასხვა სამოქალაქო ინიციატივებს, აგვარებდნენ თემის პრობლემებს, თანამშრომლობდნენ ადგილობრივ თვითმმართველობებთან. სოციალური მედია იყო აგრეთვე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი ამ პროგრამის და გვყავს ძალიან წარმატებული ბლოგერები რეგიონის მასშტაბით. დავესწარით სამოქალაქო განათლებისა და პედაგოგთა გადამზადების პროგრამას დასკვნით ღონისძიებას ქალაქ რუსთავში, რომლის დროსაც შეჯამდა ამ პროგრამის ფარგლებში მიღებული შედეგები, მთელი 4წლიანი შედეგები, რომელიც განხორციელდა სასკოლო სამოქალაქო კლუბებისა, სკოლების და ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციის ძალისხმევით. პროგრამის პარტნიორი ქვემო ქართლის რეგიონში არის ორგანიზაცია სიქა.